კალათბურთში სიმაღლე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, მაგრამ არა გადამწყვეტი. საქართველოში საშუალო სიმაღლე 169 სანტიმეტრია. ცალკე მამაკაცების 175, ქალების კი 163 სანტიმეტრი. NBA-ის ისტორიაში 175 სანტიმეტრის და უფრო დაბალი აღნაგობის 25 კალათბურთელი თამაშობდა. ამ ვიდეოში თქვენ ნახავთ 5 ყველაზე დაბალ მოთამაშეს NBA-ის ისტორიაში. კეით ჯენინგსი 170 სანტიმეტრი. ჯენინგსი დრაფტზე არაურჩევიათ, ის ლიგას თავისუფალი აგენტის სტატუსით შეუერთდა. სამი სეზონი გაატარა Golden State Warriors-ში, სადაც 164 შეხვედრა ჩაატარა. საშუალო 18 წუთში 6.6 ქულას და 3.7 ასისტს აგროვებდა. Greg Grant-ი 170 სანტიმეტრი. Greg Grant-ი 1999 წლის დრაფტზე მეორე რაუნდის 42 პიკად Phoenix Suns-მა აირჩია. მან ლიგაში 9 წელი გაატარა და თამაშობდა 6 სხვადასხვა გუნდში. Spud Webb-ი 168 სანტიმეტრი. Spud Webb-მა 1986 წელს მოიგო NBA-ის ჩატენვების კონკურსი. ვიცი დაუჯერებელია, მაგრამ 168 სანტიმეტრის კაცი 3 მეტრზე მაღალ ფარში ყველაზე მაგრად ტენიდა ბურთს. ლიგაში გატარებულ 12 წელიწადში მან 8072 ქულის მოგროვება შეძლო. Earl Boykinsi 165 სანტიმეტრი. Boykinsi დრაფტზე არასოდეს აურჩევიათ. მას მხოლოდ მოკლევადიანი კონტრაქტები ჰქონდა NBA-ს 5 სხვადასხვა გუნდთან, სანამ 5 წლიან 13 მილიონიან კონტრაქტს გააფორმებდა Denver Nuggets-თან. 2004 წლის 11 ნოემბერს მან 32 ქულის ჩაგდება შეძლო და გახდა ყველაზე დაბალი მოთამაშე, რომელმაც 30-ზე მეტი ქულის მოგროვება მოახერხა. Maxi Bogesi 160 სანტიმეტრი. NBA-ის ისტორიაში ყველაზე დაბალი მოთამაშე. ლიგაში მან 14 სეზონი გაატარა და თამაშობდა 4 სხვადასხვა გუნდში. 10 სეზონი Charlotte Hornets-ში გაატარა, სადაც მნიშვნელოვან შედეგებს მიაღწია. გუნდთან ერთად 3-ჯერ ითამაშა პლეი-ოფში. 6-ჯერ მოახერხა და მოხვდა ლიგის 10 საუკეთესო მეპასეთა შორის. 1993-94 წლების სეზონში მან საშუალოდ 2 მაგი დუბლი შეასრულა. ჯამში კი 146 ორმაგი დუბლია მის ანგარიშზე. მან კარიერა 2001 წელს დაასრულა. Ice in my veins, I've been driving this train. Years in this lane, there's no stopping this flame.